მე ფიზიკური პირი კიბერშეტევისგან დაცული ვიყო პოლისი და როგორც ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისი ვყიდულობ, ესე ვიყიდო კიბერ დაზღვევის პოლისი ჩემთვის ინდივიდუალურად. აქ მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ მხოლოდ კიბერდაზღვევის ქონა არ არის საკმარისი, აუცილებლად უნდა იყოს შერჩეული სწორი პროდუქტი, სწორი დაფარვა, სწორი შესაბამისი ლიმიტი იმისთვის, რომ კიბერშეტევის დროს იგრძნო თავი დაცულად. კიბერშეტევა, რომელმაც 100 მილიონზე მეტი ზარალი მოუტანა Sony PlayStation-ს, დიდი ტექნოლოგიური კომპანიებიც კი მოწყვლადები არიან კიბერშეტევების მიმართ. სადაზღვევო პოლისი ფარავს კიბერგამოძალვას, კიბერგამოძალვასთან დაკავშირებულ ასე ვთქვათ მოლაპარაკებას და კიბერგამოძალვის თანხის გადახდასაც კი. ძირითადად კიბერდამნაშავეები ითხოვენ ბიტკოინში გადახდას იმისთვის, რომ ძნელად მიკვლევადი იყოს და ამაზეც თანახმა არის დღესდღეობით ყოველ შემთხვევაში საერთაშორისო სადაზღვევო კომპანიები თანახმა არიან, რომ ამაში გაყვნენ დაზღვეულებს.